უსურვებ ყველაფერს კარგს ლილო მოლს წარმატებებს უსურვებ იმიტომ რომ ძალიან საჭირო და ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ჩვენი ქვეყნისთვის მინდა გისურვოთ წარმატება მინდა გისურვოთ ეკონომიკური წარმატება იმიტომ რომ ძალიან ცუდი პერიოდი გავიარეთ ერთად ყველამ და უსურვებ რა ვიცი ძალიან ბევრ გამარჯვებას იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩემთვის ძვირფასი ადამიანი მუშაობს თქვენთან და ამიტომ კიდე ცოტა ესეთი სუბიექტური ვიქნები და კიდე ასმაგად გისურვებ წარმატებებს და გამარჯვებებს.